Yasal mevlüt. Obesal mevlüt. Zürpasoy mevlüt. Simbolur yarım çöğün regionuli şekrebebi. Şemacayın beli gönüsü eba, imarteba. Kutayışı sakartolu sertler tuzveles da ulamazız. Kalakşı sakartolu sayınpız istoriyol Deda kalakşı saydanız tavi takmaşını bilme. Gayertiyana sakartolu da sapıcıveli davudu çöğünü samşoblos istoriyiz okros kanas. İmeret yarız, xari ramasaz gansı kutrebuli, çulili akşetanili sakartolu seyrunuli tütkopadobis, mesniyerebis, kismetu gelebis, kartuli kulturis, çerlobis, poezis, musikis, xatrobis, teatris, kurut mozgrebis, kartuli sportis, kanvitarebaşı, İmereti Kutaisi tradisyonlat qovaltvis iqo kartuli inteligensiyis samjeto. İmeretshi tsxorobs gamrchevlat khirseuli tfili nijeri da lamazi khalkhi da mida zalyan didi siqvarulit mogesalmot titeol tkuengas. Pasqasmit unda gavixsenot agnichnot rom soret am kotkhis İmeretshi shulma mogtsa sheyasloba 2012 წელს გავთავისებლები იყავით უკაცრავად ავტორიტარული რეჟიმისგან და გვეცხოვრა თავისუფალ და დამოუკიდებელ ქვეყანაში. თქვენთან ერთად მინდა ამისათვის კიდევ ერთხელ უდიდესი მადლობა გადავუხადო ჩვენი პარტიის დამფუძნებელს და საპატიო თავმჯდომარეს ბატონ ბიძინა ივანიშვილს. ყველას გახსოვთ. Ყველას გახსოვთ, რა ვითარება იყო საქართველოში 2012 წლამდე. Ადამიანების კლობობა და წამება, ბიზნესის ძარცვა, ტელევიზიების მიტაცება, არჩევნების გაღალბება, ომი და ქვეყნის ტერიტორიების 20%-ის დაკარგვა. Ეს არის იმ დანაშაულების მხოლოდ არასრული ჩამონათვალი, რომელსაც უცხოური აგენტურა და მისი სისხლიანი რეჟიმი 9 წლის განმავლობაში ჩადიოდა ჩვენს ქვეყანაში. Ამ ყველაფრის დაბრუნებას ქართველი ხალხი, რა თქმა უნდა, არ დაუშვებს. Ზუსტად ერთ კვირაში İmarteba referendumis tolpası gadamçgoti arçvenebi, sadats kartveli xalqi kidev ertkhel etqis uars oms da airchevs shvidobas etqis uars amoralur propagandas, airchevs traditsiul pasiulobebs, uars etqis gnel tsarsuls da airchevs sakartvelos natel da evropul momovals. Çen sakutar tavs mudmivad unda shevaxsenot rom kholod shvidobis pirobebshia sheaslebeli ganvaktsot kveqnis ganvitareba qvela mimartulebit. Kidev ertkhel minda shegaxsenot qvela is miqtseva, romelis chvens kveqanas 12 tsliani uzqvedi shvidobis pirobebshi khonda kartuli osnebis martulobis pirobebshi da romelis khlis qarnia dak sakartvelos shemdgomi tsinsulisa da ganvitarebisatvis. Am miqtsevebis chamonatvali sakmaod urtselia minda dziritad sagitkhebs shevekho kveqnis ekonomika 2012 წელს ქვეყნის ეკონომიკა იყო მხოლოდ 28 მილიარდი ლარი. ჩვენ ქვეყნის ეკონომიკა უკვე გავზარდეთ 90 მილიარდ ლარამდე. 2028 წლისთვის ქვეყნის ეკონომიკა მიაღწევს 130 მილიარდ ლარს ჩვენი პროგრამის მიხედვით. ქვეყნის ბიუჯეტი 2012 წელს იყო მხოლოდ 8.5 მილიარდი ლარი. Წელს ბიუჯეტი უკვე იყო დაახლოებით 28 მილიარდი ლარი და 2028 წელს ქვეყნის ბიუჯეტი გადააჭარბებს 40 მილიარდ ლარს. Ამას უზრუნველყოფს ქართული ოცნების პროგრამის შესრულება. Ჩვენ გავანახევრეთ უმუშევრობას საქართველოში. Მხოლოდ ბოლო 2.5 წელიწადის განმავლობაში ჩვენ შევქმნით 170.000 ახალი სამუშაო ადგილი. Მომდევნო 4 წლის განმავლობაში საქართველოში შეიქმნება სუმცირე 200.000 ახალი სამუშაო ადგილი და უმუშევრობა ჩამოსდება 4%-ს, რაც არის ევროკავშირის მაჩვენებელზე დაბალი მაჩვენებელი, უკეთესი მაჩვენებელი. რაც შეეხება საშუალო ხელფასს, 2012 წელს საშუალო ხელფასი საქართველოში იყო 712.5 ლარი. უკვე წელს ამ წლის მეორე კვარტალში საშუალო ხელფასი გადაცდა 2000 ლარს და ჩვენი პროგრამის განხორციელების შემდეგ 2028 წელს საშუალო ხელფასი საქართველოში მიაღწევს 3500 ლარს. 2012 წლის შემდეგ 680.000-მა ჩვენმა თანამოქალაქემ დაძლია სიღარიბე, ხოლო 2028 წლის შათვლით სიღარიბეს დამატებით სუმცირე 300.000 ადამიანი დაძლევს, რის შემდეგაც სიღარიბის მაჩვენებელი 4%-ს ჩამოცდება.
Kolod gazoli orda kuvvet elçatı skandalı başı Ovisidet 5 milyardı dolaris bir de bir uçkori investisyebi. Çöğünü program ismi xedvet, çöğün uzunluğut mümden 4 yılı skamlı başı minimum 9 milyardı dolaris bir de bir uçkori investisyebi smositos. Orita sormet zlamdı. İqo aşene bulim xolod 68 kilometri avtomagistrali. Orita sormet zli şemde kveqanaşi zustat 4 ora 68 kilometri avtomagistrali aşende. Ամոլցալս Ուկե պլենա դասուլდება აღმოსავლეთ დასავლეთის 4-სოლიანი ავტომაგისტრალის მშენებლობა, რის შემდეგაც ქუთაისიდან თბილისამდე მგზავრობას 2 საათზე ნაკლები დაჭირდება. 2012 წლის შემდეგ სახელმწიფოს ხარდაჭერით შეიქმნა 700 ახალი საწარმო და გადაიარაღდა 800 საწარმო. Biznesis xardaçera gagzeldeba, şesavimsi programebi gagzeldeba da 2028 წლის შათვლი დამატებით 100-ით ახალი საწარმო შეიქმნება და 70,000 სამუშაო ადგილი მხოლოდ ამ პროგრამების საფუძველზე შეიქმნება. Რაჩება სოფლის მეურნეობას ჩვენ ორჯერ გავზარდეთ 2012 წლის შემდეგ სოფლის მეურნეობის პროდუქციის გამოშვება მომდევნო 4 წლის განმავლობაში სოფლის მეურნეობის განვითარებას ქართული სოფლის გაძლიერებას მოხმარდება 3 მილიარდი ლარი სახელმწიფო ბიუჯეტიდან 2028 წლისთვის ტურისტების რაოდენობა 11 მილიონს მიაღწევს საქართველოში ტურიზმი და შემოსავლები 6.4 მილიარდ დოლარს გადააჭარბებს რაც ბუნებრივია იმერეთის განვითარებასაც სათანადო დაისახება Rachiqva elektroenergiyas 2030 წელს საქართველოში ელექტროენერგიის გამომუშავება სამჯერ გადააჭარბებს 2012 წლის მაჩვენებელს და საქართველო ელექტროენერგიის თვალსაზრისით გახდება სრულად თვითკმარი და დამოუკიდებელი ქვეყანა, რაც ქვეყნის პოლიტიკური დამოუკიდებლობისთვისაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. 2 მილიარდ ლარზე მეტი გამოიყოფა რეგიონული განვითარების ფონდის ფარგლებში 400 მილიონი სოფლის ხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში 155 მილიონი თის ფონდისთვის 200 მილიონი მუნიციპალური ტრანსპორტის პროგრამისთვის ეს ყველაფერი მოხმარდება რა თქმა უნდა რეგიონების განვითარებას წლის შემდეგ სამჯერ გაიზარდა გაზიფიკაციის ტემპი და უკვე მომავალ წელს 93%-ს მიაღწევს გაზიფიკაციის მაჩვენებელი მთელი ქვეყნის მასშტაბით 2028 წლისთვის 95% იქნება დაფარული უკვე გაზიფიკაციით მთელი ქვეყნის მასშტაბით წყალმომარაგებას რაც შეეხება ინვესტიციები წყალმომარაგებაში არის გაზრდილი 15-ჯერ 2012 წლის შემდეგ და უკვე მომავალ წელს 24 საათიანი უწყვეტი წყალმომარაგება იქნება ქვეყნის უკლებლივ ყველა ქალაქს. Და როგორც მოგეხსენებათ, ხელისუფლების ქართული ოცნების მოსვლამდე ქუთაისსაც კი არ ქონდა 24 საათიანი უწყვეტი წყალმომარაგება და დღეს ქალაქი ქუთაისი სრულად არის უზრუნველყოფილი უწყვეტი წყალმომარაგებით. 2012 წლის შემდეგ 4-ჯერ გავზარდეთ განათლების დაფინანსება, საბავშვო ბაღები ჩვენ გავხდეთ სრულად უფასო, შემოვიღეთ უფასო სახელმწიფოს პროგრამა. ქვეყნის მასშტაბით დავასრულეთ 836 საბავშვო ბაღის შენებლობა რეაბილიტაცია და დავიწყეთ 885 საბავშვო ბაღის შენებლობა რეაბილიტაციის პროგრამა. ასევე ავაშენეთ 174 ახალი სკოლა. Დავასრულეთ 1000-ზე მეტი სკოლის შენებლობა რეაბილიტაცია. Მომდევნო 4 წელიწადში 500-ზე მეტი სკოლის შენებლობა რეაბილიტაცია განხორციელდება. Იუსტიციის სახლები, მხოლოდ 12 იუსტიციის სახლი ფუნქციონირებდა ქვეყანაში 2012 წლამდე. 2012 წლის შემდეგ 110 იუსტიციის სახლი აშენდა და დამატებით კიდევ 11 იუსტიციის სახლი გაიხსნება, რითაც მთელი ქვეყანა იქნება ამ მომსახურებით დაფარული. 4-ჯერ გაიზარდა სპორტის დაფინანსება, რაც ქართული სპორტის მიღწევებსაც სათანადოდ აისახა და იმერეთიც არ ჩამორჩება მთლიანად საქართველოს სპორტული მიღწევები და ყველა ამ ხარის წარმომადგენელ სპორტსმენს განსაკუთრებით მინდა იულოცო წარმატებები. ლაშა დალახაძე არის ჩვენთან ერთად სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი და ქართული სპორტული გენის საუკეთესო გამოხატულება. Მადლობა ლაშა საკოპრისთვის. Და წარმატებები ყველა სპორტსმენს. Კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ სპორტს რაც შეეხება ჩვენ 4-ჯერ გავზარდეთ სპორტის დაფინანსება და დაფინანსება კიდევ უფრო მეტად გაიზრდება ჩვენ ვიწყებთ ახალ 2 მილიარდიან პროგრამას იმისათვის რომ კიდევ უფრო მეტად განვითარდეს სპორტული ინფრასტრუქტურა
რაც რა თქმა უნდა იმერეთზე სათანადო დაისახეთ. Როგორც მოგეხსენება, ჩვენ შემოვიღეთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა და ასევე სხვა მიზნობრივი ჯანდაცვის პროგრამები. ჩვენ მთლიანობაში 4-ჯერ გავზარდეთ ჯანდაცვისა და სოციალური ბიუჯეტი. Şedekat hücre gamcıbes ta candatsız finansörü kalmışsız tomba, çöreni mukalla kebistüs. Samuzda thormedi celiyko, siyosklis aşşolu hangtiloba, çönskö kanashida samuzda thutmedi lamde gayizarda, am thormedi celis kanolobashi. Asormuzda thutmedi atasit gayizarda, pensioner ebis, sabensiyo saks mikteoli adamene bis raudenoba, çönskö kanashi. Hücre gapartovda masuklu bis sosyaluri pakete eskola perimiyan işlem simasetu rogoria damogidebuleba adamian ismimart, çöreni kelisulebis pirobebshi. Pensiyebi samjer gavzardet 2012 yılı şemdek 1 yanvarıdan 60 yılında asgari pensiyoner tatvis pensiya 650 lari gaxteba 60 yılı sasagidan 450 lari magantian regionebshi shesabamisat 420 da 520 lari da etapobriat gaxzeldeba pensiyebis gasta. 35000-მა დევნილმა ოჯახმა მიიღო ღირსეული საცხოვრისი. მიმდინარე პროექტების დასრულების შემდეგ დამატებით 6000 დევნილი ოჯახი მიიღებს ღირსეულ საცხოვრის. დღეს ავათვალიერეთ მოვინახულეთ ქუთაისში მშენებარი ობიექტი, სადაც 1700 ოჯახი მიიღებს ღირსეულ საცხოვრის. ქუთაისის განვითარებას ძალზე მინდა შევეხო ქალაქ ქუთაისს, რომელსაც განსაკუთრებული ყურადღება ჭირდება. განსაკუთრებული ყურადღებას დავთმობთ, რა თქმა უნდა, ქუთაისის განვითარებას. ჩვენ საგანგებოდ ყოველწლიურად 40 მილიონი ლარი დამატებით გამოვყავით ქუთაისის ბიუჯეტისთვის, რაც რა თქმა უნდა მოხმარდება ქუთაისის განვითარებას, მათ შორის მისი ინფრასტრუქტურის განვითარებას. ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც უკავშირდება ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტს. 3-ჯერ გაიზრდება 5 მილიონამდე მგზავრთნაკადი ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში, რაც რა თქმა უნდა მთლიანად აისახება ქუთაისის განვითარებაზე, იმერეთის განვითარებაზე, ახალი სამუშაო ადგილების შექმნაზე. შესაბამისად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ქუთაისისთვის და მთლიანად ამ რეგიონისთვის. ჩვენ ასევე უკვე დავანონსეთ, რომ ყოფილი პარლამენტის შენობაში ქუთაისში უკვე მომავალ წელს გაიხსნება ტექნოლოგიური ჰაბი, სადაც განთავსდება უმაღლესი დონის ტექნოლოგიური ლაბორატორიები, საერთაშორისო IT სკოლები, მსოფლიო დონის სამეცნიერო მუზეუმი და საერთაშორისო ტექნოლოგიური კომპანიების ოფისები. მაღალ ანაზღაურებადი სამუშაო ადგილები შეიქმნება მრავლად ამ პროექტის განხორციელებისთანავე ქუთაისში და მთლიანად იმერეთის რეგიონის მაცხოვრებელთათვის. Nişanlılar kapartı odaba. Patoni bizim evimizin şöyle bir tapusunu bulduk. Kutaisi sahte şorusu. Üniversitesi sada soruyor da sözler var. Çalıştıys. Studente bir sıra odaya bağ. Otsiyatas kadar çarpmış. Kutaisi sahte şorusu üniversitesi. Çünkü kartveli studente bir. Umaglesi standart bir. Sakın onu tutuluk. Karımoşu. Umaglesi harisçis. Avrupalı harisçis. Kanatlı bas. Miğreben. Amit Kutaisi kahteba. Nam duyulis sa üniversiteto. Kalaki tatvilisten ertat masikneba. Tanabar nişanlıvanı sakantoluk eris funksiya çöğeni kökmestiyiz. Eskola peri Kutayis kanunitareba sruliyat skoğan stimulus şestens. Sportze konuda çöğen saubari, da müyüket kadar zgodileba Kutayişi aşendeba raval funksiyori sportis sasakle ratsırat konuda zalyan nişanlıvanı ya. Kutayisele bistiyiz, Kutayisele ahogas edistiyiz. Ასევე ჩვენ გვითხრეს, რომ ქუთაისელ ახალგაზრდებში განსაკუთრებით არის ავტოდრომზე ძალიან დიდი მოთხოვნა და ამასთან დაკავშირებითაც მივიღეთ გადაწყვეტილება, მოეწყობა თანამედროვე სტანდარტების ავტოდრომი ქუთაისში. ეს იყო მოკლე ჩამონათვალი იმ საქმეების, რაც ჩვენ გავაკეთეთ გასული 12 წლის განმავლობაში და ჩამონათვალი იმ გეგმების, რაც გვაქვს მომდევნო 4 წლისთვის. რასაკვირველია, ამ გეგმების განხორციელების აუცილებელი პირობა არის ჩვენს ქვეყანაში მშვიდობის შენარჩუნება. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება არის ერთადერთი ხელისუფლება დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ, რომლის პირობებშიც ქვეყანას ომი არ ქონია და ქვეყანამ შეინარჩუნა 12 წლიანი უწყვეტი მშვიდობა. და ახლაც ქართული ოცნების გამარჯვება არის ერთადერთი გარანტია იმისა, რომ გაგრძელდება ჩვენი ქვეყნის უწყვეტი მშვიდობიანი განვითარება. ასევე ქართული ოცნების გამარჯვება ერთადერთი გარანტია იმისა, რომ საქართველო თანმიმდევრულად ივლის წინ ორი უმთავრესი ეროვნული ამოცანის შესრულებისკენ,
ეს არის სიღარიბის საბოლოო დაღმოფხვრა ჩვენს ქვეყანაში და ეს არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, ეს არის ჩვენი ქართული ოცნება, რომელიც დარწმუნებული ვარ აუცილებლად ახ ხდება. Სწორედ ამიტომ 26 ოქტომბერს ყველამ ერთად უნდა გავაფერადოთ ნომერი 41 და გავაფერადოთ ჩვენი ქვეყანა. Ჩვენ უნდა ავირჩიოთ ქართული ოცნება, უნდა ავირჩიოთ საქართველოს ნათელი მომავალი. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ 26 არის ჩვენი დღე, ოქტომბერი არის ჩვენი თვე და 26 ოქტომბერს აუცილებლად გამოიმარჯვებს ქართული ოცნება, აუცილებლად გამოიმარჯვებს საქართველო, ღმერთი ფარადე სამულამაზეს ქალაქს, სამულამაზეს ხარეს და სრულიად საქართველოს. დიდი მადლობა.